აზერბაიჯანის ტერიტორიაზე პირველი ჭკვიანი სოფლის მშენებლობის გეგმას პრეზიდენტი ილჰამ ალიევი უკვე გაეცნო. დოვლეტიარლის პირველი ჭკვიანი დასახლება ფიზულის რეგიონში ყარაბაღის ომის შედეგად აზერბაიჯანის შემადგენლობაში დაბრუნებულ ტერიტორიაზე აშენდება. საწყის ეტაპზე ჯამში 453-4-5-ოთახიანი სახლების მშენებლობა იგეგმება. მწვანე და ალტერნატიული ენერგიის გამოსამუშავებლად იქ განთავსდება 50 მეგავატიანი მოცულობის მზის პანელები, რომლებზეც 20 ადგილობრივი მცხოვრები იმუშავებს. გარდა ამისა, ჭკვიანი სოფლის ფარგლებში გაიხსნება სკოლა, ბაღი, სკვერი, დასახლების ცენტრში კი ბაზარი. ჩამოყალიბდება აგროტურიზმისა და სასტუმროების ინფრასტრუქტურაც. ჩვენ უკვე ვიწყებთ ჭკვიანი სოფლის გაშენებას, რომელიც თავის მხრივ რეგიონში ძლიერი ტექნოლოგიური პროექტების განსახორციელებლად ყველანაირ პირობებს შექმნის. ჭკვიანი ქალაქების და ჭკვიანი სოფლების პროექტებს შეუძლიათ ყარაბაღში ინვესტიციების მოზიდვის კუთხით განსაკუთრებული როლი შეასრულონ. აზერბაიჯანის ჭკვიანი სოფლის გეგმა რამდენიმე ბიზნეს პროექტის განხორციელებასაც ითვალისწინებს. სოფლის მიმდებარედ ჭკვიანი სოფლის მეურნეობის განთავსება იგეგმება, რომელიც იქ მობინადრეებს სოფლის მეურნეობაშიც ჩართავს. ასევე დოვლეტიარლის ტერიტორიაზე ამოქმედდება პომიდრის მეწარმეობა, რომლის ფარგლებშიც 40 მუდმივი და 300 სეზონური სამუშაო ადგილი შეიქმნება. დამატებით 85 მუდმივ სამუშაო ადგილს მეფრინველეობის ფერმა უზრუნველყოფს. ეკონომისტ ელმირ საფარლის განცხადებით, ჭკვიანი ქალაქისა და ჭკვიანი სოფლის მეშვეობით რეგიონში ყველა საწარმო თუ მომსახურების ობიექტი ერთიანი ფორმით იქნება მართული. ეს თავის მხრივ რეგიონში უცხოელი და ადგილობრივი ინვესტორების მოსაზიდად და ძლიერი ტექნოლოგიური პროექტების განსახორციელებლად მყარ ნიადაგს შექმნის, რომლის განხორციელების შემთხვევაშიც რეგიონი ინვესტიციების მოზიდვას ელის.